სიღაღის რაიონის სოფელ მაშნაარში საბავშო ბაღის აღსაზრდელები გაუსაძლის პირობებში არიან. შენობა ავარიულია, არ არის სველი წერტილები, ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი. არ არის საკმარისი რაოდენობის ოთახებიც, ინვენტარი კი თითქმის გამოუსადეგარია. ბაღის გამგე მუნიციპალიტეტს უყურადღებობაში ადანაშაულებს. ეს სოფელ მაშნაარის საბავშო ბაღის შენობა. აქ პატარები უკვე 10 წელია მორიგეობით ძინებენ. სკოლამდელი დაწესებულების ერთადერთ საძინებელში შუშები ჩამწვეულია და დაზიანებული სახურავიდან ოთახში წყალი ჩამოდის. შენობაში, სადაც 25 აღსაზრდელია, არც გაზია, არც ელექტროენერგია და არც სასმელი წყალი. მოძველებული და განადგურებული ინვენტარის გამო აღსაზრდელებს ყოველდღიურად გაუსაძლის პირობებში უძევთ ყოფნა. აღსაზრდელები ბაღში საკუთარი სკამებითა და სათამაშოებით დადიან. ამაში იყო საძინები. ბავშვები ამოყავდა ჩვენ საძინის მერე და ვაძინებდით. მარა ჩამოვიდა მინები, ჭერ გაიყო და ჩამოვიდა წყალი. ფაქტიურად ვაღისი აღარ იყო საძინებლად. ამიტომ 10-15 წელია ეს ოთახი აღარ ფუნქციონირებს. ბავშვებს ახლა ვაძინებთ დაბლა ბაღის ჯგუფში, რამოდენიმე საწოლებობს და რომელ ბავშვსაც ეძინება ვაძინებთ იმ ჯგუფში. შენობის 10 ოთახიდან მხოლოდ ერთის გამოყენებაა შესაძლებელი. საბავშვო ბაღის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ გასულ წელს სახურავი შეაკეთეს, თუმცა ოთახებში წვიმის დროს წყალი ისევ ჩამოდის. ბაღში სასწავლო ფართი და ინვენტარის სტანდარტებს არ შეესაბამება. ფინჯანი, საინები, ყველაფერი სახლიდან მოვარდ, იმიტომ რომ არ შემოდის. მინები ჩამწვეულია, ჭერიდან წყალი ჩამოდის, დიქტი ჩამონგრეულია და იქ ფიზიკურად გამოყენება არ შეიძლება იმ ოთახის. ვიყენებთ ერთ ოთახს და სამზარეულოს. დანარჩენი ოთახები არის ავარიულ მდგომარეობაში, თანამშრომლებიც იქ არიან, ბავშვებიც იქ არიან და წარმოიდგინეთ, ჯერ ბავშვებთან მუშაობა ყველა რო იქ არის. ერთხელ აი არჩევნების წინ მახსოვს, რომ რამდენიმე სახის სათამაშო მოგვიტანეს, მაგრამ განა ის სათამაშოები რამდენ ხანს გავყვებოდა. გაუსაძლისი პირობების გამო საბავშვო ბაღში ვერც სანიტარული პირობების დაცვა ხერხდება. პირველ რიგში მეშინია იმ პირობებში ბავშვის მიყვანისა, მეშინია იმისა, რომ ბავშვმა ან რაიმე ვირუსი არ აიკიდოს. სიღნაღის რაიონის გამგეობაში აცხადებენ, რომ ბაღის რეაბილიტაციისთვის წელს 35-დან 40 000 ლარამდე დაიხარჯება, რომელიც ძირითადად შენობის რეკონსტრუქციას მოხმარდება. ბაღს გამოყოფილი თანხები აღნიშნული ბაღის რეაბილიტაციისათვის სავარაუდოდ 35-40 000-ის ფარგლებში ჩაიდება ამ ბაღის რეაბილიტაციისათვის გამოყოფილი თანხები. მაშნაარის საბავშვო ბაღის ადმინისტრაცია და აღსაზრდელთა მშობლები პრობლემის დროულად გადაჭრას ითხოვენ.